დავხატოთ თვალი მარტივად. ვხატავთ წრეს რამოდენიმე მოსმით, რომ პროპორციული გამოვიდეს. რგოლში დავხატოთ ჯვარედული ხაზი, ჰორიზონტალური ხაზი გავყოთ შუაში და ასევე ვერტიკალური ხაზიც გავყოთ შუაში. და კიდე გავუსვათ ჰორიზონტალური ხაზი, როგორც ნაჩვენებია ვიდეოში. მოვნიშნოთ 4 წერტილი და გავუსვათ რგოლი. რგოლი სწორი რომ იყოს, რამოდენიმეჯერ გადაატარეთ ზემოდან. ჩანახაზი დაგვეხმარება, რომ თვალის ჭრილი სწორად დავხატოთ. დააკვირდით თუ როგორ გადის ეს კონტური ოთხკუთხედების შორის. თვალის შუა წერტილიდან ვაკეთებთ 45 გრადუსიან დახრას და ამის მეშვეობით ვიპოვით წარბებს. ასევე მნიშვნელოვანი არის შუქჩრდილები, ამიტომაც დავამატებ მარცხენა ზედა მხარეს შუქს და თვალის გუგაში ვიპოვით ანარეკლს. დააკვირდით ანარეკლის მეშვეობით პოულობთ თვალის შიდა ჩრდილს. ეგ შუქი დაგვეხმარება, რომ სწორად გავაკეთოთ შუქჩრდილები, ამიტომაც კარგად დააკვირდით, საიდან ურტყამს შუქი ადამიანის თვალზე. ასევე გამოიყენეთ კონტრასტული სიმუქეები, რომელიც იქნება ძალიან გამოკვეთილი, რადგან ამის მეშვეობით გაცოცხლდება თვალი. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო გაკვეთილები, გამოიწერეთ ჩემი გვერდი. ბოლოს კი ანარეკლი აცოცხლებს თვალს.